საერთოდ არ ფიქრობ ამ თემაზე. აი საერთოდ. მე გეკითხებით რომ დაუშვათ რომ ეს ფრონტა ჩემელებს თქვა ვივარაუდო რომ თუ მაშინ არ წაადგა არც ახლა წაადგა და სპეციფიკურ შემთხვევაში არ გვინია არ ფიქრობ საერთოდ. არა რატომ მოიფიქრო ამდენი თავზე საყრელი საქმე მაგ ხა რატომ მოიფიქრო მაგაზე. თავის საქმე აქვს მერთმა გაუმარჯოს უკრაინაში ეგერ ბატონმა გრიგოლაშაძემ თქვა რომ ის არის უკრაინელი პოლიტიკოსი არ ამგონი რომ მის ამას ასეთად აღიქვავდეს მარტო თავს მაგრამ რახანც ვაშაძემ თქვა დაუჭერთ მას რა შეიძლება ისა ზალიკოს შემთხვევაში ალბათ დააზიანებს ზალიკოს და მის შემთხვევაში კალაძის შემთხვევაში რახანც ახალ წარდგენაზე არ მივიდა შესაბამისად როგორც ჩანს არაპირებს უფრო მნიშვნელოვანი საქმეებია და ეს მნიშვნელოვანი საქმეები დასავლეთ საქართველოში ტრასაზე გაიარეთ და მიხვდებით რა არის ძირითადად ხეების ტრანსპორტირება აქეთ იქით. აი მე დღეს კალაძეზე მნიშვნელოვანი ნამდვილად მისთვის არის ხე. ეს კი ჩანს უკვე ნამდვილად შევიარაღებელი ტუალეტი. რაც არ უნდა ეს სასაცილო ჟღერდეს ეს და რაც არ უნდა ირონული. მაგრამ მე არ შევხვდები რა არც ერთ საკითხს თქვენი დროის დედაქალაქის მერობას ეხება რა კიღა მიმეჩნია რომ ეს ახლა არ არის ჩვენი გადაცემის თემა და ამაზე იყო კითხვების პასუხებს და შემდეგ თუმცა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენი აუდიტორიის